1921 წლის 11 თებერვალს ბოლშევიკების მე-11 არმიამ საქართველოს საზღვრები გადმოლახა. თავს დაესხა იქ მყოფ ნაწილებს და გაანადგურა. ცლად მიგდებული იყო საქმე იმის სიმედით, რომ ლენინმა უცნო. ტელეფონით ელაპარაკებოდნენ ერთმანეს: „ტავარიშ ნოე, ტავარიშ ლენი“. და ამის სიმედზე იყვნენ. ამასობაში კი ტავარიშ ლენინის ჯარები დაუბრკოლებლად მოიწევდნენ წინ. თბილისის გენერალ-გუბერნატორი შალვა მაღლაკელიძე. გამარჯობათ, ბატონო გიორგი. გაგიმარჯოთ. თქვენთან საუბარი მსურთ. დიახ, გისმენთ. ბატონო გიორგი, მიმდინარე საკითხებში ჩარევას როგორ აპირებთ? რა? ცუდად არის საქმე? როგორ გითხრათ, თქვენ რას აპირებთ? როგორც გადადგომისას განვაცხადე, თუ მთავრობას დავჭირდები, მზად ვარ მემსახურო. ახლაც ამაზრისა ვარ. უნდა მოგელაპარაკოთ. საიდერეკავთ? გვარდიის შტაბიდან. დაუყოვნებლივ მოვალ. ნუ შეწუხდებით, თქვენ ხომ გვარდიის შტაბის გვერდზე ცხოვრობთ? დიახ. მე თვითონ მოვა. ათი საათი იყო დაწყებული, როცა ჯუღელი მოვიდა და საუბარი გამიბა. შექმნილი ვითარება ამიხსნა და მივხვდი, რაოდენ მძიმე მდგომარეობაში ვიყავით. მკითხა თანახმა ხარ თუ არა ომში მონაწილეობისთვისო. რასაკვირველია, უპასუხე მე. საუბრისას გაკვირვებულმა ვკითხე, რა საჭირო იყო ჩემთან მოსალაპარაკებლად მოსვლა, როდესაც მთავრობას შეეძლო ტელეფონით გამოვეძახე მეთქი. იქვე აუხსენი, როგორ გავიგე ჩემთან მისი მოსვლა. მე მშვენივრად ვიცი, რომ თქვენ ჩემი უკანასკნელი გადადგომის მომხრე იყავით და როდესაც დაგჭირდით, იფიქრეთ, რომ თქვენზე განაცხენებულ შეიძლებოდა ომში მონაწილეობაზე უარი მეთქვა. ამიტომ პირადად მოხვედით ჩემთან, რათა ხაზი გაგესვათ იმისთვის, რომ ჩემი საწინააღმდეგო არაფერი არ გაქვთ. მაგრამ ეს ყოველივე ჩემთვის ისეთი წვრილმანია, რომ ყურადღებასაც არ ვაქცევ. ჩემი სიტყვების უარყოფა არ დაუწყია. იგი წავიდა, რათა მთავრობისთვის ჩემი თანხმობა ეცნობებინა. 2 საათის შემდეგ, შუაღამისას, საგარეო საქმეთა სამინისტროში გამომიძახეს. კაბინეტში შევედი და ხალხმრავალი კრებული დავინახე. როგორია თქვენი გეგმა? მდგომარეობა ბევრად უარესია, ვიდრე მეკონა. ომს სასწაულით მოგვაგებინებს, მაგრამ უნდა ვიბრძოლოთ, უნდა დავიცვათ იარაღის ღირსება, რომელსაც ომის დასაწყისშივე უზარმაზარი ჩრდილი მივაყენეთ. რაც შეეხება გეგმას, გეგმას უცებ ვერ შევქმნი. ამას დრო და ვითარებაში გარკვევა სჭირდება. ხელმძღვანელობას, ქვეყნის თავდაცვის საერთო და მოსალოდნელ მოქმედებათა გეგმა დიდი ხნის წინათ უნდა ქონოდა მზად. ამ გეგმის გაცნობის შემდეგ მე მხოლოდ ჩემი აზრის გამოთქმა შემიძლია. რას გვეთხვის გენერალი ოდიშელიძე? ვითარებიდან გამომდინარე, შულოვერის ჩრდილოეთით ჯარს უკან დახევა უბრძანე. მოწინააღმდეგე ძალები ბევრად აღემატებიან ჩვენს სასწაულს. არჩევანი არასწორია. ამ უკან დახევის შედეგად ფრონტის წინ გამავალი სიმაღლეები მტრის ხელში აღმოჩნდებოდა. ჩვენი ჯარი კი დაბლობზე უნდა განლაგებულიყო. გაბრაზებული ვუყურებდი ოდიშელიძეს და მის შტაბის უფროს. ტაქტიკურად ჯარის ამ პოზიციაზე გადაყვანა აბსურდი იყო. აკადემიაში სწავლის დროს ოფიცერს, მომავალ საბრძოლო მოქმედებათა ამგვარი გეგმა რომ შემოეთავაზებინა, უმალ გაირიცხებოდა სასწავლებლიდან. მომავალი მოქმედების გეგმის განხილვას შეუდექით. ფლანგი წითელ ხიდზე გქონდა, ამიტომ ხრამზე ბრძოლის გამართვის საშიშროებაზე მიუთითე, ვინაიდან ამ შემთხვევაში მტერი განლაგებით გჯობნიდა და ჩვენი ჯარის ერთი ნაწილის მარცხი მეორე ნაწილის მარცხსაც გამოიწვევდა. ამას იქით მსჯელობა ვეღარ მოახერხეთ. საუბარში ნოე რამიშვილი ჩაება. ჩემი აზრით,
სასწრაფოდ უნდა განვალაგოთ ჯარის ნაწილი ფოილოს ხიდთან და მტკვრიდან ყაზახის მიმართულებით მოწინააღმდეგეს ზურგში უნდა დავარტყათ. ბატონო ნოე, სამი წელი აქ თხოვთ სამხედრო საქმეში ნუერევით. კეთილი ინებეთ და ახლა ნახევარი საათით მაინც გაიკმიდეთ ხმა. რამიშვილი გაჩუმდა, მაგრამ შემდეგ მაინც ერთვებოდა საუბარში. ამ გეგმის წინააღმდეგი მხოლოდ მე ვიყავი. ჩემი კოლეგები ჩემდა გასაკვირად ნოე რამიშვილს ეთანხმებოდნენ. მე ამ ჯგუფის უფროსად დანიშნას მიპირებდნენ. ის კი არა, ხრამის ჯგუფის მეთაურთა შემადგენლობაში შესვლაც კი შემომთავაზეს. საერთოდ ბევრი რამ ითქვა. სიჩუმე რომ ჩამოვარდა, გენერალ ოდიშელიძეს ვკითხე. მტკვარზე გადასვლას როგორ აპირებ მეთქი? ერთი ბორანი მაქვსო, მიპასუხა. ეს განგებ ვკითხე, რათა ყველას გაეგო ჩემი შეკითხვაც და მისი პასუხიც. ერთი ბორანით ჯარს მტკვარზე კი არა, კუკიიდან ვერაზე ვერ გადაიყვანთ, მით უმეტეს როდესაც მოპირდაპირე ნაპირი მოწინააღმდეგის ხელშია. შედეგი ამ შეკითხვამაც ვერ გამოიღო. ნოე რამიშვილმა დამსწრე საზოგადოებას, კენჭის ცხრა შესთავაზა და ხმის უმრავლესობით გადაწყდა, რომ ფოილოს და ჯგუფების უფროსად გენერალი კვინიტაძე დანიშნულიყო. რამის მტკიცებას აზრი ეკარგებოდა. მაგიდას გავშორდი. ზოგიერთი იქ დამსწრეთაგანი მომიახლოვდა და მთხოვა უარი არ მეთქვა ამ თანამდებობაზე. მეუბნებოდნენ, რომ მთელი ჯარის მეთაურობა ჩემს თავზე უნდა ამეღო. მარწმუნებდნენ, გენერალ ოდიშელიძის გადატენება გადაწყვეტილია. ჯერ თავს იკავებენ, მაგრამ ერთ-ორ დღეში გადააყენებენო. ვერ დავარწმუნეს, რომ ეს შეუძლებელი იყო. ხალხი თანდათან დაიშალა. მე დავრჩი და მთავრობის თავმჯდომარეს ნოე ჟორდანიას უთხარი, რომ მასთან საუბარი მსურდა. ვალიკო ჯუღელსაც ვთხოვე დარჩენილიყო. რაც გსურთ, ისი ფიქრებს, თუნდაც სამშობლოს ღალატი დამაბრალეთ, მაგრამ ამ თანამდებობაზე უარს ვაცხადებ, რადგან ეს გეგმა შეუსრულებელი და დამღუპველია. დამოუკიდებლად მოქმედება შემომთავაზეს. სამოცანები თვითონ დასახედა მთავარსარდალს, გენერალ ოდიშელიძეს ყურადღება საერთოდ ნუ მიაქცეო. საოცარი რამ იყო, გენერალ ოდიშელიძეზე საუბრისას ნოე ჟორდანიამ იგი უარყოფითად დაახასიათა. ჯუღელმაც იგივე აზრი გამოთქვა. არ ვიცი, სიმშვიდე როგორ უნდა შემენარჩუნებინა. ჯერ კიდევ ზამთარში ჩხენკელისაგან იგივე მოისმინე. ახლა მთავრობისა და გვარდიის მეთაურებიც იგივეს იმეორებენ. მთავრობის თავმჯდომარეს მიუბრუნდი. მითხარით, ასეთი შთაბეჭდილება ახლა დღეს შეგექმნათ? არა, მომიგომან. მასზე ყოველთვის ამ აზრის ავიყავი. მოთმინება დავკარგე. ასეთ შემთხვევაში ეს თქვენი მხრიდან სამშობლოს ღალატია. თქვენ, მთავრობის თავმჯდომარეო, როგორ დანიშნეთ იგი ასეთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე, როდესაც მასზე უარყოფითი წარმოდგენა ჰქონდათ მეთქი? იგი გაჩუმდა. მეც თავის დამორჩილებას ვცადე. ვალიკო ჯუღელის მხარდაჭერით მთავრობის თავმჯდომარემ მთავარსარდლის თანამდებობის ფიქტიური დაკავება შემომთავაზა. ამასთან დაზძინა გენერალ ოდიშელიძეს ამ თანამდებობიდან რამდენიმე დღეში გავათავისუფლებო. გიორგი კვინიტაძემ ამ უმძიმეს ვითარებაში სასწრაფოდ მოახდინა მთელი არსებული სამხედრო ძალების მობილიზაცია. გენერალმა თავისი ძალები სამ ნაწილად დაჰყო. მარჯვენა ფრთას, კოჯორ-ტაბახმელას რაიონში, სადაც მისი უნგრები იყვნენ, სარდლობდა სამხედრო სკოლის მაშინდელი უფროსი, გამოჩენილი ქართველი გენერალი ალექსანდრე ანდრონიკაშვილი. შუა ნაწილს, ეგრეთ წოდებულ სოღანლუღის ფრონტს, გენერალი გიორგი მაზნიაშვილი. დანარჩენი ნაწილი მარცხენა ფრთაზე მიენდო სახალხო გვარდიას, გენერალ ჯიჯიხიას მეთაურობით. 18-19 თებერვლის ღამეს ქართველებმა გენერალ მაზნიაშვილის მეთაურობით
სოგანლუღის ფრონტზე ომის დაწყებიდან პირველი დიდი გამარჯვება მოიპოვეს და 1600-ზე მეტი ტყვე იგდეს ხელთ. ამავდროულად ცხარე ბრძოლები მიმდინარეობდა კოჯორ ტაბახმელას ფრონტზე, სადაც გმირობის სასაულებს ახდენდნენ გიორგი კვინეტაძის აღზრდილები, მისი იუნკრები. საქმე ხშირად ხელჩართულ ბრძოლამდე მიდიოდა, მაგრამ რაოდენობრივად გაცილებით მრავალრიცხოვანი მტერი ვერავითარ წარმატებას ვერ აღწევდა. საბედისერო აღმოჩნდა ის ფაქტი, რომ ჩვენს მიერ აფეთქებული, მაგრამ არც თუ ძლიერ დაზიანებული ფოილოს რკინიგზის ხიდი ბოლშევიკებმა სწრაფად აღადგინეს და მათ ჯარს დაუბრკოლებლად მიეწოდებოდა ყველაფერი, რაც ესაჭიროებოდა. მიუხედავად ამისა, ქართველები მედგრად იცავდნენ თავს და მტერს მიწის ერთ გოჩსაც კი არ უთმობდნენ. მაგრამ მოხდა ისე, რომ ამ უკანასკნელმა გაარღვია დაცვის მარცხენა ფრთა, რომელსაც გენერალი ჯიჯიხია სარდლობდა და ამით ავჭალა მცხეთას დაემუქრა, რაც ჩვენ ზურგში მოქცევასა და დასახევი გზის მოჭრას ნიშნავდა. ტრის რაზმები გამოჩნდნენ სოფელ თიხომშიც. რჩებოდა ერთადერთი თბილისი მცხეთის ტრასა, რომელიც ჯერ კიდევ ჩვენს ხელში იყო. ცოტა ხანში ბოლშევიკები მას შეკრავდნენ და თბილისი გარშემორტყმული იქნებოდა. ამიტომაც მთავარსარდალმა თბილისის დატოვება, მცხეთამდე დახევა და იქიდან ბრძოლის გაგრძელება გადაწყვიტა. ოცდაოთხ თებერვალს ღამით ქართულმა ჯარმა და მთავრობამ დედაქალაქი დატოვა. 25 თებერვალს დილით ბოლშევიკები შევიდნენ ქალაქში და თბილისის თავზე წითელი დროშა ააფრიალეს. თოვდა და თბილისს ეხურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. ძილღვიძლად იყო ქალაქი ჩემი, საშინელებას კვლავ შეჭედდა გრდემლი, ისევ გოლგოთა სისხლი და ცრემლი. მშობელო დედავ, ისევ გაყიდეს, ისევ წანების ჯვარი აკიდეს, არ შეგიბრალეს, კვლავ არ დაგინდეს. დაცხრა კოჯორი და ტაბახმელა, მხოლოდ ღა თოვლი ცვიოდა ნელა, ეფინებოდა გმირების გვამებს, განგმირულ მკერდებს, დალეწილ მკლავებს და უძრავიყო თებერვლის ღამე. თოვდა და თბილისს ეხურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. ამ გზით სად წინად ელავდნენ ხმლები, სად სამას გმირთა დაიფშუნა ძვლები, სად ქართლის დედის ცრემლით ნაწამი ძიმედ დაეშვა ჩვენი ალამი, სად გმირთა სისხლით ნაპოხიერი თოვლს დაეფარა ხრწანისი სველი, წითელი დროშით მოღერილ ხელით თეთრ ცხენზე მჯდომი, ნაბიჯით ნელით შემოდიოდა სიკვდილი ცელით. თოვდა და თბილისს ეხურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. ცხეთაში გამაგრება ვერ მოხერხდა. გამაგრდნენ ხაშურში და გადაწყვიტეს აქედან დაეწყოთ კონტრშეტევა.
თავარსარდალმა ბრწყინვალე გეგმა შეადგინა. მან გაითვალისწინა რა მოწინააღმდეგის კომუნიკაციების გაჩიმულობა, რის შედეგადაც ავანგარდი მოწყვეტილი იყო მთავარ ძალებს გადაწყვიტას შეტევაზე გადასულიყო. არმიის ნაწილებს უნდა შეეტიათ ფრონტიდან, ხოლო გვარდიას უნდა მოევლო და ფლანგიდან დაერტყა მტრისათვის. ბრძანების თანახმად ჯარი იერიშზე გადავიდა. იერიში ფრონტზეც და ფლანგებზეც წარმატებით წარიმართა. ფრონტიდან მეთაურები თავის მოხსენებებში შეტევის წარმატებებზე მიუთითებდნენ. მოგვიანებით ეს მეთაურები ამბობდნენ: არ ველოდით, რომ გაშლილ ადგილზე, თოვლში, მოწინააღმდეგის ცეცხლის ქვეშ, ჯარი ასე მამაცურად შეუდევდაო. ამას ის გამოცდილი მეომრები ამბობდნენ, როგორებიც სუმბათაშვილი და მაზნიაშვილი იყვნენ. მარცხენა ფლანგიდანაც სასიხარულო ცნობები მოდიოდა. სამწუხაროდ, ამავე დღეს, დაბინდებამდე, ბრძოლის დასრულება ვერ შევძელით. ამაში გვარდიის შეყოვნებამ შეგვიშალა ხელი. შებინდებისას ჩვენთვის ხელსაყრელი ვითარება შეიქმნა. ფრონტიდან და ფლანგებიდან შევიწროვებული მოწინააღმდეგე გაშლილ ველზე იმყოფებოდა. ჩვენმა მარცხენა ფლანგმა მტერს შემოუარა, თებზე განლაგდა და ახლა მტერი დაბლობში ყავდა მოქცეული. შემდგომი შეტევა წარმატებას გვიქადდა. ჩვენი წარმატება მოწინააღმდეგეს მძიმე ყოფაში ჩააგდებდა. თბილისიდან სწრაფი დახმარების მოწოდებას ვერ შეძლებდნენ. ჩვენი წარმატებით დაიმედებული მოსახლეობა აღსდგებოდა, რაც ჩვენს მდგომარეობას გააუმჯობესებდა. ხოლო მოწინააღმდეგე კრიტიკულ ვითარებაში აღმოჩნდებოდა. ჩემი შტაბი გამოცოცხლდა და უკვე მომავალ წარმატებას ზეიმობდა. ხვალ ვუჩვენებთ, სეირსო, გაიძახოდნენ. მე კი თავს მოუსვენ, რად გრძნობდი. ამის მიზეზი თითქოს არც ყოფილა, მაგრამ გულზე რაღაც სიმძიმე მაწვა, რაღაც მაფორიაქებდა. ნაადრევად ნუ გიხარიათ. ვეუბნებოდი, ჯერ ყველაფერი არ დასრულებულა. ხვალ მოწინააღმდეგეს თუ კი გავდევნით, მაშინ ვიზეიმოთ მეთქი. ღამის პირველი საათისთვის გენერალ კონიაშვილის მოხსენება მივიღე. იგი ყველაფერს ცვლიდა. პოლკოვნიკი ვალერიან თევზაც. მორიგეობდი შტაბში. ვიჯექი მთავარსარდლის სალონში ტელეფონდა. ნაშოღამებს დარეკა ტელეფონმა. ცნობა მივიღე. ლაპარაკობდა გენერალი კონიაშვილი, რომელიც გენერალ ჯიჯიხიასთან ერთად გვარდიაში მსახურობდა. თხოვდა მომეხსენებინა მთავარსარდლისთვის, რომ გვარდიელებმა დაადგინეს, არ შეუტიონ. შტაბი და ჯარი იშლება და მათზე ზეგავლენის საშუალება არ ამაქვსო. მოახსენეთ ეს მთავარსარდალს და მეც ამ წუთშივე მოვდივარ მასთან პირადად მოსახსენებლადო. მაშინათვე გავახვიზე შტაბის უფროსი და მთავარსარდალი და მოახსენე ტელეფონით მიღებული ცნობა. ძნელი აღსაწერია მთავარსარდლის აგელვება. ამ მოულოდნელმა ცნობამ მოთმინებიდან გამოიყვანა. იმდენი შრომა ჩატარდა უკუიერიშის მოსამზადებლად. აქ შესანიშნავი გარემოცვის პირობებში გამარჯობა ნათელი იყო, რის შემდეგ თბილისის უკან დაბრუნებას ვერაფერი ვერ შეეჩერებდა. გვარდიელების სამარცხვინო გაქცევამ ჩაშალა ბრძოლის ჩატარების შესაძლებლობა. სწორედ მათ უნდა მოეხდინათ მთავარი დარტყმა დაჯგუფების მარცხენა მხრიდან. ებით მისი ფანჯრების წინ. უსათუოდ ესმოდა ეს ყველაფერი და იქნებ ამ მოვლენამ შეიტანა მის ბუნებაში ცოტაოდენი დამშვიდება და თვითმკვლელობისგან ხელი აღებინა. ნიკოლოს მათიკაშვილი, იუნკრები. ჩვენმა მთავრობამ მოწინააღმდეგესთან ომის შეწყვეტა გადაწყვიტა და გამოსცა დადგენილება ევაკუაციის შესახებ. სხდომას მეც ვესწრებოდი. საბოლოო მოლაპარაკების პირობად მოწინააღმდეგე აყენებდა თავისი ჯარის ბათუმში შემოყვანას. ეს პირობა მიიღეს და მშვიდობიან ხელშეკრულებაზე ხელის მოსაწერად
15 მარტს სამტრედიაში გრიგოლ ლორთქიფანიძე გააგზავნეს. სამხედრო წარმომადგენლად ამ საქმისთვის გენერალი გედევანიშვილი დავნიშნე. 16 მარტს სამტრედიაში მშვიდობიან ხელშეკრულებას ხელი მოაწერეს. თბილისის ბრძოლების შემდეგ რამოდენიმე ხანს გენერალი სტამბოლში იმყოფებოდა. მერე კი მცირე დროით ბოსფორის ნაპირზე, სოფელ კავაკში, თავისი იუნკრების სიახლოვეს. პარიზში ჩამოვიდა 1921 წლის დეკემბრის ბოლოს, მეუღლესთან, სამშვილთან და მათ ძიძასთან ერთად. იგი პირველი 4 თვე სუბსიდიას ღებულობდა ქართული მთავრობისაგან. დახმარების შეწყვეტის შემდეგ ყოველ შემოსავალს მოკლებულმა გენერალმა იძულებით გაყიდა რამოდენიმე კერძო ნივთი და აგვისტო-სექტემბერში მუშაობა დაიწყო მასალების შენახვისა და გაცემის გამგედ პატეს ფირფიტების ქარხანაში, ქალაქ შატუში. ეს სამუშაო მეტად ძნელი და მცირე ხელფასიანი იყო. სამსახური კვირაში 6 დღეს 11-11 საათი გრძელდებოდა და ზოგჯერ კვირა დღესაც. 1923 წლის ზაფხულში მცირე ხელფასის გამო, რაც არ ყოფნიდა ოჯახის ხარჯის დასაფარავად, გადაწყვიტა რამოდენიმე მაწვნის ქილა მოემზადებინა და მიებარებინა სარძევეებში გასაყიდად. მაწვნს მეუღლესთან ერთად ურიგებდა კლიენტებს. 1927 წლის იანვარში გენერალი მძიმედ დაავადდა ქარხანაში შრომით გადაღლილი. 6 თვის შემდეგ მორჩენილი გენერალი იძულებული გახდა სამუშაო ნახევარ დღიურად ხელახლა დაეწყო. როდესაც მისმა ყოფილმა იუნკრებმა, რომლებიც გენერალ ჩხეიძის მფარველობის ქვეშ პოლონურ ჯარში იმყოფებოდნენ, მისი გაჭირვება გაიგეს, შეკრიბეს ფული და დროდადრო უგზავნიდნენ ფულად დახმარებას. აქ უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად ძალზე მერყევი ფინანსური მდგომარეობისა, დაწყებული 1922 წლიდან გენერალმა და მისმა მეუღლემ ქართული ტრადიცია შეინარჩუნეს. მათი სახლკარი მუდამ ღია იყო მრავალრიცხოვანი ქართველი, ფრანგი და ინგლისელი მეგობრებისათვის. მათთან ერთად ინაწილებდნენ ლუკმაპურს. მხიარული ხასიათის ამაყი და იმედით აღსავსე გენერალი სუფრასთან პატიჟებდა მრავალრიცხოვან პოლიტიკურ და ინტელექტუალურ პიროვნებებს და მასზე ზეგავლენას ვერავინ ახდენდა. ყოველთვის ცდილობდა ჩაენერგა მის წრეში პატრიოტული გრძნობები და მტკიცედ იყო დარწმუნებული, რომ საქართველო ერთ მშვენიერ დღეს კვლავ მოიპოვებდა დამოუკიდებლობას. მეუღლემ, მარიამ მაყაშვილმა გადააწყვეტინა მოგონებების დაწერა და ყოველნაირად ხელს უწყობდა. მისმა გარდაცვალებამ 1960 წელს გენერალი ღრმად დაამწუხრა. მიუხედავად დროდადრო ოდნავ შერყეული ჯანმრთელობისა და სხვადასხვა ოპერაციისა, მან ბოლომდე 96 წლამდე შეინარჩუნა გონებრივი უნარი, რითაც ყველა აღტაცებული იყო. ძალიან ნასწავლი, ბრწყინვალე გონების და შესანიშნავი მეხსიერების პატრონი გენერალი იყო ნებისმიერი საგნით დაინტერესებული. ბევრს კითხულობდა, დეტექტიურ რომანებსაც კი. ბრიჯის თამაში უყვარდა, ჭადრაკის ამოცანების ამოხსნასა და შეჯიბრებაში იმარჯვებდა და სხვა. მას უკანასკნელ დღემდე შეეძლო ყოველგვარ ისტორიულ და საჭირბო როტო პოლიტიკურ ან სამხედრო საკითხებზე მსჯელობა. 1970 წლის 7 აგვისტოს გენერალი გარდაიცვალა მისი ოჯახის, ქალიშვილებისა და შვილიშვილების თანდასწრებით. ღირსეულად და დიდებულად დაასაფლავეს. განისვენებს შატუს სასაფლაოზე მეუღლის გვერდით. გენერალ გიორგი კვინიტაძის ქალიშვილები იდა, თამი და ნანო. ღმერთო, მიეცი ჩვენ ქვეყანას ბედი და ბედნიერება. ღმერთო, მიეცი ჩვენ ქართველებს სწავლა და მეცნიერება. ღმერთო, ჩაუდე მათ გულში
ძმობა და სიყვარულია, რომ გაუწონ ერთმანეთს ერთგული სამსახური.